მშვიდობის თქვენ ობიექტურ აზრს უყურებთ, მე ჟურნალისტი ელზა ჩუბინიძე ვარ. მაშასე ჩვენ კიდევ ერთი ახალი სატელევიზიო სეზონი დავიწყეთ. უცვლელ დროს და უცვლელ ადგილას ყოველ ოთხშაბათს საღამოს 10-ის ნახევარზე ტელერადიო კომპანია რიონის პირდაპირ ეთერში. აქ ამ სტუდიაში თქვენ მოისმენთ ყველა მთავარ ამბავს, ყველა განსხვავებულ მოსაზრებას, იქნება დებატით და რაც მთავარია, უცვლელია ჩვენი მთავარი მესიჯიც. ჩემთვის ყოველთვის ყველაზე მთავარი თქვენი ობიექტური აზრია. პირველი გადაცემის სტუმარი გიორგი ჭიღვარია, ქუთაისის მერი, რომელიც ახლა თავად მოგიყვებათ ქალაქში მიმდინარე და დაგეგმილი პროექტების შესახებ. გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ საკმაოდ დატვირთული დღის შემდეგ მაინც მოახერხეთ და ახლა ჩვენთან ხართ. მოგესალმებით ჩვენს ტელემოყურებელს. მადლობა კიდევ ერთხელ და მანამ სანამ დავიწყებთ უფრო დეტალურად მოისმენთ მაყურებელი თქვენგან აი ამ დაანონსებული და მიმდინარე და ასევე დაანონსებული პროექტების შესახებ. მაყურებლისთვის ერთი ძალიან მცირე განმარტება. როგორც მაყურებელმა უკვე იცის, დაახლოებით 5 დღის წინ და ჯერ კიდევ გუშინაც გადიოდა ანონსი ჩვენი Facebook გვერდის მეშვეობითაც. გადაცემის მეორე სტუმარი უნდა ყოფილიყო იმერეთის გუბერნატორი ზვიად შალამბერიძე. სამწუხაროდ ზვიად შალამბერიძემ ვერ მოახერხა დღეს გადაცემაში სტუმრობა. იყო ძალიან მცირე გაუგებრობა გადაცემის ფორმატთან, უფრო სწორად წყობასთან დაკავშირებით. მე იმედს ვიტოვებ, რომ არ უკავშირდება ჩაშლილი ეთერი ამ მცირე გაუგებრობას და ბატონმა გუბერნატორმა ობიექტური მიზეზების გამო ვერ მოახერხა დღეს თქვენთან შეხვედრა. მადლობა ბატონო გიორგი კიდევ ერთხელ. დავიწყოთ მიმდინარე პროექტებით და ინფრასტრუქტურით, როგორც საკმაოდ ხმამაღალი განაცხადი კეთდებოდა, ეს იყო ინფრასტრუქტურის წლად გამოცხადებული, ასე რომ ვთქვათ, უპრეცედენტოდ ბევრი გზა ქალაქში კეთდება მიმდინარე წელს. 18 ქუჩა დასრულდა, იგეგმება კიდევ 10. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ბატონ ზვიადს მართლაც მნიშვნელოვანი შეხვედრა აქვს, თბილისში ბრძანდება. თავად თბილისში ვიყავით დღეს. უბრალოდ მას აღამოსაც ჩაენიშნა რამდენიმე შეხვედრა და ამიტომ ვერ მოახერხა მოსვლა. რაც შეეხება საგზაო ინფრასტრუქტურას და საერთოდ ინფრასტრუქტურას ქალაქში, ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოები კეთდება. ჩვენ ახალი წლის შემდეგ თქვენს ეთერში, თქვენს ტელევიზიაში დავპირდით მოსახლეობას, რომ ვიწყებდით ქალაქის საგზაო. კი, ეს შევახსენეთ. კი ბატონო, დავპირდით. ბოდიშიც მომხდეთ იმისათვის, რომ თავისთავად იქნება სამშენებლო სამუშაოები, თავისთავად დისკომფორტს შეუქმნიდა ჩვენს თანაქალაქელებს, თუმცა ყველა პროექტი ფაქტიურად თავის ვადაში სრულდება. რამდენიმე დღიანი დაგვიანებები გვაქვს, რა თქმა უნდა, სადაც კეთდება საქმე, იქ პრობლემები არის, თუმცა შესაბამისად ადეკვატურად ვექცევით ყველა იმ კომპანიას, რომელსაც რაიმე შეეშლება, ან გადაცემები აქვს. კი ბატონო, თქვენ აღნიშნეთ დაგვიანებები და პრინციპში ოპოზიციის კრიტიკაც მუდმივად ისმის ამ მიმართულებით და ამბობთ, რომ მოსახლეობასაც გარკვეულწილად იღებათ ოპოზიციის კრიტიკაზე, მისმის თქვენი ასე რომ ვთქვათ განწყობაც. თუმცა მოსახლეობის ნაწილსაც აქვს თქვენც თავად აღნიშნეთ ერთგვარი დისკომფორტი. რა იწვევს ამ დაგვიანებებს? ოპოზიციას, პირველ რიგში ოპოზიციასთან დაკავშირებით ვიტყვი, ისინი რეალურად მათაც არ უნახიათ ასეთ მასშტაბური სამშენებლო სამუშაოები ქალაქში და რჩება ჩვენის აზრი, რომ მათ არ მოსწონთ ეს, რომ ჩვენ ამას ვაკეთებთ, თუმცა თავარი არის ქალაქი, ჩვენი თანაქალაქელები და ჩვენ შეგვიძლია ქალაქში როცა რაიმე კეთდება თქვენ ამას. ეგრე ჩანს მათი საუბრიდან გამომდინარე. განსაკუთრებულად აქტიურობს ნაციონალური მოძრაობა. აი ამ განცხადებების კეთებისას. ნაციონალური მოძრაობა დარჩა საერთოდ კი აქტიურობს. თუმცა, რასაც აქტიურობს, ყოველ შემთხვევაში ნათლად ჩანს, რომ ისინი ვერ აღიარებენ იმ რეალობას, რასაც ხედავენ და მოდი ვისაუბროთ ჩვენ საქმეზე და არა იმ ხალხზე, ვინც დღეს მაგალითად ცდილობს, რომ რაღაც ყველა ისაუბროს და თითქოს და მოსახლეობა შეცდომას შეიყვანოს, რადგან რეალურად ჩვენ ყველა ვხედავთ უკვე რეაბილიტირებულ ქუჩებს და ამიტომ მათი საუბარი ჩვენთვის მნიშვნელოვანი საერთოდ აღარ არის. პირველ რიგში მინდა გითხრათ რუსთაველის ქუჩაზე, ეს იყო ყველაზე დიდი და მასშტაბური პროექტი. 3.600.000 ლარის ღირებული ის გახდათ, მოწესრიგდა და სანიაღვრე სისტემა, ფეხით-სავალი ბილიკები, თვითონ გზაზე დაეგო ასფალტის საფარი, შეიცვალა. ის მინდა აღვნიშნო, როდესაც ქუჩის პროექტირება დასრულდა, გავადები გაწერილი იყო, რომ უნდა ყოფილიყო სამუშაოები 10 თვეზე. რაზე ჩვენ პროექტის ავტორს ვთხოვეთ, რომ ეს აუცილებლად უნდა შემცირებულიყო, რადგან მოსახლეობისათვის 10 თვე მართლაც ძალიან დიდი პრობლემა იქნებოდა ქალაქის ერთ-ერთი მთავარი ქუჩის გადაკეტვა და პარალიზება. აქედან გამომდინარე, უკვე რამდენიმე დღეში რუსთაველი დასრულდება და ჩვენ თქვენს დარწმუნებული კი და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენს ხედავთ კი ბატონო, თუ როგორი ლამაზი და კარგი ქუჩა
მივიღეთ. ამის გარდა ჩვენ დაახლოებით 40 მილიონ ლარამდე დაიხარჯა ქალაქში წელსაგზაო ინფრასტრუქტურაზე. ჩვენთან ერთად ჩაერთო საგზაო დეპარტამენტი, ასევე ამაში შედის RGF-ის რეგიონალური განვითარების ფონდის თანხები და ჩვენი ადგილობრივი ბიუჯეტი. წლის ბოლოს კიდევ გამოცხადდება ორი ტენდერი, ეს გახლავთ წერეთლის ქუჩა და აღმაშენებლის ქუჩა. ორივე ქუჩის რეაბილიტაციას დავიწყებთ, საგზაო დეპარტამენტი დაიწყებს. აღმაშენებლის გამზირზე. აღმაშენებლის გამზირზე კი სრულად გაუკეთება რეაბილიტაცია, ასევე წერეთლის ქუჩას მოგეხსენებათ წყალდიდობის დროს წერეთლის ქუჩას და ფოთის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიები დაგვეტბორა. წერეთლის ქუჩის რეაბილიტაციაც ითვალისწინებს სანიაღვრე სისტემას. ჩვენ ფაქტურად ყველა ქუჩაზე, სადაც რეაბილიტაციები გავაკეთეთ, ძირითადად ყველგან არის გათვალისწინებული სანიაღვრე სისტემები. აი, ეს უფრო დეტალურად მინდა კითხოთ ბატონო გიორგი, რამდენიმე დღის წინ იყო საკმაოდ უხვი ნალექი, ესეც აუცილებლად უნდა ითქვას. წერეთლის ქუჩაზე სავარაუდოდ იყო მდინარის პრობლემაც, თუ იყო მხოლოდ სანიაღვრე სისტემის პრობლემა. იმიტომ რომ აქაც ოპოზიციაც ამბობს, რომ არ იყო იმდენად უხვი ნალექი და თქვა გამტარიანობა უნდა ყოფილიყო მეტი. ტაბიძის ქუჩაზეც იყო საუბარი. ეგ შეუძლიათ ოფიციალური ინფორმაციები გამოითხოვონ, მაგრამ მათ ხო დოკუმენტები არ აინტერესებთ. რეალურად დაახლოებით 2 კვირის ნალექი მოვიდა 3 საათში. ეს შეეტყო კიდეც, რომ 1 საათში უკვე ნალექი გავიდა, თუმცა რაც შეეხება ფოთის ქუჩას, ჩვენ ეს ვინც ამ ქალაქში ცხოვრობთ და რეალურად ტკივა და უყურებთ ამ ქალაქში რა ხდება, ეს არ არის 1 წლის და 2 წლის და 3 წლის პრობლემა. ისე როგორც წერეთლის ქუჩაც პრინციპში და იქ არის მდინარის პრობლემაც არა. ეს არის ათეული წლების განმავლობაში ეს პრობლემა და ამას კომპლექსურად უნდა მიდგომა, როგორც მოახსენეთ, წერეთლის ქუჩას ვიწყებთ და ამის შემდეგ უკვე გადავალთ ფოთის ქუჩაზეც. ტაბიძის ქუჩაც ესეც დაიტბორა აი ამ ნალექს, რომელზეც თქვენ საუბრობთ და ტაბიძის ქუჩაზე იყო დაგვიანებაც პრინციპში თქვენს ახსენით ამ ჩვენს ეთერშიც თქვენი სამსახურის წარმომადგენლებაც ისაუბრეს, იქ რა პრობლემა იყო, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ, არ არის დასრულებული ქუჩა, არის პატარა მონაკვეთი დარჩენილი. ტაბიძის ქუჩა არ არის დასრულებული. ასევე მშენებლობის პროცესში ის ახალი სანიაღვრე ქვედა მხარეს არის დაზიანებული, რაზეც ვალდებული არის კომპანია. რამაც გამოიწვია დატბორა. კი ბატონო, ქვედა ნაწილის და ეს თავისთავად გასწორდება. მინდა გითხრათ, რომ ტაბიძის ქუჩას არასოდეს არ ქონია სანიაღვრე და ჩვენ გავუკეთეთ, მას არ ქონდა სანიაღვრე, როდესაც რეაბილიტაცია დავიწყეთ ჩვენ და ჩვენ ჩავსვით მანდ ასევე შეიცვალა სხვადასხვა კომუნიკაციებიც და ტაბიძის ქუჩის ბოლო ნაწილში მოგეხსენებათ ჩვენ ეს ყველა სადენები ჩავდევით მიწაში და ანდაც მივიღებთ თბილისის ტიპის ქუჩას და დარწმუნებული ვარ მე რასაც ვხედავ ეგ იქნება ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ქუჩა სადაც უკვე აი შოლების გზაჯვარე დინიდან ქვით არის გაკეთებული რადგან ტურისტულ ადგილად ითვლება ეს ქუჩა. საინტერესოა ტურისტებისთვის ზოგადად. ძალიან კი და სასტუმროებიც არის ახლებიც ხვალ უკვე სატესტო განათება საღამოს წესით უნდა ჩავრთოთ ახალი განათება სატესტო და ძალიან მალე მივიღებთ ერთ-ერთი ლამაზი ქუჩას ქალაქში. იყო ეს პრობლემა. უფრო მეტად სად არის? აი თქვენ საუბრობთ წერეთელი ფოთი ტაბიძის ქუჩა ქალაქის ცენტრից დაიტბორა. უფრო მძიმე სიტუაცია მაინც სად არის? სადაც კიდევ ფიქრობთ რომ უნდა შეკეთდეს, გაკეთდეს სანიაღვრე სისტემა. პირველ რიგში ვისაუბროთ უნდა იმაზე, რომ ოღასკურის პროექტი, რომელიც პირველი ფაზა დავიწყეთ ჩვენ და მაშინ ცდილობდნენ რომ მოსახლეობა შეეყვანათ, რომ თითქოს ისთვის ვაკეთებდით ამ პროექტს. ფაქტიურად ჩვენ ნახეთ, რომ ბუხაიძის დასახლება ის ადგილი, სადაც გავაკეთეთ ჩვენ მდინარის კალაპოტი, გადარჩა დატბორვას, რაც შეეხება ქალაქის ცენტრს. ქალაქის ცენტრშიც, როგორც გითხარით, საკმაოდ უხვი ნალექი იყო და ჰქონდა პრობლემები. თუმცა ძირითადად უფრო წერეთლის ქუჩა, ფოთის ქუჩა, ტაბიძის ქუჩა და ასევე ავტოქარხნის ბოლოს, სადაც თავისთავად კიდევ გასაგრძელებელია ოღასკურის კალაპოტის რეაბილიტაციის ფაზა, თუმცა იქ პირველი პრობლემა გვაქვს, რომ ჩვენ ბუხაიძეს რეაბილიტაციისას 11 ავტოფარეხი ავიღეთ მოსახლეობასთან შეთანხმებით. იქ უფრო რთულად არის ეს სიტუაცია. ფაქტიურად იქ საცხოვრებელი სახლსაც შეიძლება წააწყდეთ მდინარის კალაპოტზე, ამიტომ აუცილებელია მოსახლეობასთან მჭიდრო ურთიერთობა და საუბრები ამ თემაზე, თუ რა გადავწყვიტოთ, იმიტომ რომ ძირითადად ჩვენ პირველ რიგში ვითვალისწინებთ ხალხის ინტერესს და მომსახურებით ჩვენს თანამოქალაქეებს. საბინავ სამსახურის უფროსმა გუშინაც აღნიშნა, რომ ზარალის შესწავლა მიმდინარეობს და დაიხმარებით 100 ოჯახამდე არის, 100 ოჯახამდე არის დაზარალებული უკაცრავად, აქედან 63 და პირველი სართულები დაიტბორა, აქედან 75 ოჯახს დაზიანებული აქვს ელექტროტექნიკა.
ჩვენ აუცილებლად ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში დავეხმარებით თითოეულ ამ ოჯახს. აუცილებლად დახმარება ძალიან მალე. 10 ქუჩა კიდე თქვენ პრინციპში აღნიშნეთ, კიდე თუ სავარაუდოდ 2019 წლის დასრულებამდე რაიმე ჩვენ ის პროექტები რაც დავიწყეთ და მაქსიმალურად ვიმოქმედეთ რომ დაგვესრულებია და მოგვესწრო რომ კიდე ახალი თანხა მოგვეძიებია, ანუ წარმატებულად დასრულებულ პროექტებისათვის ამოვიღეთ 1.400.000 ლარი ის. უკვე დასრულდა ტენდერი, რომელიც ითვალისწინებს ლიფტების რეაბილიტაცია, სპორტული მოედნები, თქვენ იცით რომ ჩვენთვის ერთ-ერთი აი სპორტული ინფრასტრუქტურა ცალკე მინდა გკითხოთ. პრიორიტეტული მიმართულება. იყო ერთ-ერთი დაპირებაც თქვენს წინასაარჩევნოთ ასე რომ ვთქვათ და პრინციპში ასრულებთ ეს ცოტა მოგვიანებითაც კი. აი ამ კუთხით რა იქნება სპორტული ინფრასტრუქტურა? ანუ 10-ზე მეტი სპორტული მოედანი გაკეთდება, ის მინი მოედნები, რომელიც კომპლექსური იქნება და ჩვენი ბავშვები ისარგებლებენ ამ მოედნებით და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სკვერების რეაბილიტაცია. ჩვენ ლეონიძის სკვერის რეაბილიტაცია გვაქვს გეგმაში, ასევე ხარაზოვის სკვერში ჩვენ შევპირდით მოსახლეობას იქ მშრალ შადრევანს, ანუ მოსახლეობის მოთხოვნიდან გამომდინარე. ხარაზოვის სკვერის პრობლემაც ძალიან ბევრი წელია უკვე არის და საუბარი რომ უნდა გაკეთდეს. კი, ნუ ხარაზოვის სკვერის რეაბილიტაციაში საინტერესოა თუ დაინტერესდებით ამოვიღეთ და რამდენი აქვს წინა ხელისუფლებას დახარჯული და რა არის გაკეთებული შეგიძლიათ ნახოთ თანხები თვითონ გეტყვიან პასუხს და ეს შადრევნის ღირებულება არის დაახლოებით 300.000 ლარის არის და მოსახლეობას ჩვენ შევპირდით არჩევნებზე და რა თქმა უნდა როგორც ყოველთვის ყველა დაპირება გვინდა რომ შევასრულოთ და ვასრულებთ კიდეც და განსაკუთრებით მნიშვნელოვანს გამოყოფთი სულხან-საბას დასახლებაში 7,000 კვადრატულ მეტრზე უფრო მეტი ტერიტორიაზე კეთდება ახალი სკვერი დასასვენებელი ჩვენი თანამოქალაქეებისათვის, რათა დასახლებას ჰქონდეს ერთი დიდი საკმაოდ დიდი დასახლება გარეუბანი და ესეც საინტერესო მიდგომა გარეუბნების კეთილმოწყობაც. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ თანაბრად გადავანაწილოთ სიკეთეები მთელს ქალაქზე და მთელი ქალაქი თანაბრად განვავითაროთ. ეს იქნება ველობილიკებით, სპორტული მოედნებით, საბავშვო ატრაქციონებით, ძალიან საინტერესო პროექტი გვაქვს და აუცილებლად დავასრულებთ წელს და რაც შევპირდით სულხან-საბას მოსახლეობას იმას გავუკეთებთ. ასევე მნიშვნელოვანია სულხან-საბა-ნიკიას დამაკავშირებელი გზა, რომლის სამუშაოებიც ეხლაც მიმდინარეობს. და რომელზეც ასევე ძალიან ბევრი წელი არის საუბარი მათ შორის წინა ხელისუფლების დროსაც. ეხლა თქვენ მე დაგასწრით, ვიცი რომ მაინც იტყოდით. კი, ლიფტები ახსენეთ და პრინციპში ჩვენ მომდევნო ეთერს სავარაუდოდ რამდენიმე ეთერსაც მათ შორის დაუთმობთ თქვენი სამსახურის წარმომადგენლებსაც და საბინაო სამსახურის ხელმძღვანელიც ისაუბრებს უფრო დეტალურად. ყოველთვის მიყვარს ხოლმე როცა ბატონი ჯონი სტუმრობს ეთერს, იმიტომ რომ მოსახლეებისთვის არის ძალიან საინტერესო დეტალური ინფორმაცია, რა სერვისი შეუძლიათ მიიღონ თქვათ კონკრეტულად აი ამ წელს. მაგრამ მოკლედ რომ თქვათ თქვენც მანამ სანამ ბატონი ჯონი უფრო დეტალურად საუბრებს. ლიფტები აღნიშნეთ, სარდაფების ამოტომების პროგრამაც მე როგორც ვიცი. კი ბატონო, ვაპირებთ. კი, ვაპირებთ 150.000 ლარის ტუმბოების შეძენას, რომელსაც გადავცემთ შემდეგ ამხანაგობებს, რათა მათაც სწრაფად მოახდინონ რეაგირებები და გამოიყენონ. ჩვენ ასევე 300.000 რჩება თანადაფინანსებით და გადახურვების პროგრამა, რომელიც სრულად დაფინანსებს თვითმმართველობა. თანადაფინანსებაში და ერთად მოქმედებებში არის. ასევე ჩვენ გვაქვს სადარბაზოების პროექტი 350.000 ლარამდე დაიხარჯა წელიწად დასრულდა და გავაგრძელებთ რა თქმა უნდა ამ კუთხით აქტიურ მუშაობას, ასევე გადახურვის პროგრამები, ეხლა 160.000 ლარს ხარჯავთ სტიქის შედეგად დაზარალებული სახლების და ბინების გადახურვაზე, უკვე მიმდინარეობს ეს პროცესიც. ამიტომ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად რაც შეიძლება ვიყოთ ოპერატიულები, რათა მოსახლეობას შეუქმნათ კომფორტი და ჩვენი შევასრულოთ. ახსენეთ აი ეს ასე რომ ვთქვათ დასარალებული მოსახლეობაც და დახმარებები რომლებიც ხორცელდება, მაგრამ აი ერთ ასათიანის ქუჩა დასრულდა საბოლოოდ იყო კითხვა, ამიტომ გეკითხებით. იქ არის პრობლემა რაიმე თუ აღმოიფხვრა უკვე ბოლომდე? იყო საუბარი რომ გონი კიდე დაიტბორა რაღაც ნაწილი, უბრალოდ მე ზუსტ ინფორმაცია არ მაქვს, თქვენგან მინდა მივიღო. არა, ასათიანის ანეაღურებმა კარგად იმუშავა და კი 300-იანი. ესეც იყო ტყუილი განგაში რომ ასათიანის ქუჩა დაიტბორა ისე და დაიტბორებოდა. ასათიანსაც ფაქტიურად არ ქონდა სანეაღური. ასათიანსაც ჩვენ გავუკეთეთ სანეაღური, თუმცა მოგეხსენებათ გითხარით რომ ნალექი ძალიან უხვი იყო, აქედან გამომდინარე შესაძლებელია რომ სადღაც რა თქმა უნდა პრობლემები ყოფილიყო, ეს პრობლემები აქვს არა მარტო ქუთაის, სტიქიის პერიოდში შეიძლება ისეთი ქალაქებიც დაიპყროს, რომელიც
კი ბატონო, კეთილმოწყობილია ინფრასტრუქტურულად. რადგან ერთგვარად დაპირებებსაც მიყვებით და მინდა რომ ბოლოს ასე რომ ვთქვათ, მოკლე შეჯამებაც გააკეთოთ, ეხლა 2 წელი გადის, რაც თქვენ და თქვენი გუნდი ქალაქს მართავთ უკვე. ერთ-ერთი მთავარი დაპირებაც იყო ტრანსპორტი. ტრანსპორტის მოწესრიგება ძალიან რთული პრობლემა ალბათ ქალაქისთვის და წლების არა მარტო წინა ხელისუფლების, ალბათ იმის წინა ხელისუფლების დროსაც ესეთი გადაუჭრელი ქალაქისთვის, მით უფრო რაც მეტად დრო გადის, უფრო ასე რომ ვთქვათ, პრობლემა ხდება თვალსაჩინო. დიახ, ეს საკმაოდ განახლება და მუნიციპალური ტრანსპორტი. აი რა ეტაპზე ვართ? უთულესი პრობლემა გახდათ, რომელიც ვერ გადაჭრა ვერავინ, ჩვენ შევძელით მოახერხეთ. ეხლა მიმდინარეობს მუნიციპალური ტრანსპორტის ავტოსადგომის პროექტირება, დაახლოებით 1 კვირაში უკვე გადმოგცემენ პროექტს. ეს იქნება დაახლოებით 2.5 მილიონამდე ღირებულების პროექტი. დავიწყებთ უკვე ოქტომბერში გამოვაცხადებთ ტენდერს და ჩვენ უკვე თებერვლიდან, მარტიდან ველოდებით ახალ ავტობუსებს, რომლებიც იქნება Euro 5 სტანდარტის, 60 ავტობუსი არის საუბარი და იქნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზეც გათვალისწინებული. ეს არის ძალიან საინტერესო ადაპტირებული მათთვის. ეს იქნება პირველი ეტაპი ალბათ. სრულად საკმარისი არა ქალაქისთვის, თუ ჩვენ საკმარისი. იბიათთან ერთად მუშაობთ, მიმდინარეობს კვლევა პარალელურად თუ როგორ უნდა დაისვას მარშრუტები, რათა მოსახლეობას კომფორტულად მომემსახუროთ. ეს 60 ავტობუსი ყოფნის ქალაქს ამ ეტაპზე, თუმცა ასევე მუშაობთ იმაზე, რომ ელექტროავტობუსებიც შემოვიყვანოთ, რამდენიმეთი დავიწყოთ, რათა მოიხსენებათ, რომ ჩვენ გვინდა, რომ ქუთაისი იყოს ერთ-ერთი მწვანე ქალაქი და უსაფრთხო და ეკოლოგიურად სუფთა ქალაქი. აი აქ აქვთ ეხლა მძღოლებს, ვინც მუშაობს და თქვენ პრინციპში კი აღნიშნეთ, რომ არ გამოცდილი მძღოლები შეინარჩუნებენ სამუშაო ადგილებს. ერთგვარი შიში აქვთ პრინციპში მძღოლების უმეტესობას. თავისთავად თვითონ ეს მძღოლები აი რაიმე განსაკუთრებული მოთხოვნა იქნება ბატონო გიორგი, თუ თქვათ უმეტესობა შეძლებს რომ შეინარჩუნოს. პირველ რიგში გამოცდილება უმეტესობა შეძლებს შეინარჩუნოს სამსახური, მით უმეტეს ისინი დღეს ძალიან მძიმე მდგომარეობაში არიან, იმიტომ რომ თავიანთი ტრანსპორტის მოვლა უწევთ, შემდეგ გადასახადების გადახდა უწევთ. ამიტომ აქედან გამომდინარე, მათთვის დარწმუნებული ვარ, კომფორტული იქნება ჩვენთან მუშაობა. აი დაახლოებით რა დროსთვის ფიქრობთ თქვათ, რომ სრულად შევძლებთ? გაზაფხულიდან უკვე უნდა დავიწყოთ. ძალიან კარგი, ძალიან ოქტომბერში როგორც საინტერესო. გითხარით, გამოვაცხადებთ ავტოსადგომის მშენებლობას, რომელიც სულხან-საბას ტერიტორიაზე განთავსდება, გეტყვით აგერ ექსკლუზივს. ძალიან კარგი, სულხან-საბას ტერიტორიაზე განთავსდება, როგორც ბატონი გიორგი ამბობს. ანუ სულხან-საბა გახდა ჩაკეტილი უბანი, რადგან ჩიხი იყო ფაქტიურად, ეხლა გზის გახსნის შედეგად. ძალიან რთულად არის იქ ტრანსპორტის საკითხი სამწუხაროდ. ძალიან რთულად და ეხლა გზის გახსნის შედეგად, როდესაც ის უკვე ნიკიას დაუკავშირდება, მეტი დატვირთვა შეეძინება უბანს, რა თქმა უნდა, და ამიტომ ვცდილობთ, რომ როგორც აღნიშნეთ, ყველა გარე უბანს მივაქციოთ ყურადღება, რათა ისინი თანაბრად განვითარდნენ ქალაქის სხვა უბნებთან ერთად. თქვენ მახსოვს, მე მათ შორის ამ ეთერშიც ისაუბრეთ, რომ აი 2019 წლის ბოლომდე თუ სწორად მახსოვს, აქვს სამარშრუტო ტაქსებს გულისხმობ მარშრუტკებს ეგრეთ წოდებულს ხელშეკრულებები. აი მუნიციპალურ ტრანსპორტზე გადასვლის შემდეგ ალბათ თავისთავად აღარ გაგრძელდება. იქნება სრულად მუნიციპალური ტრანსპორტი თუ შერეული? არა, ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ სამარშრუტო ტაქსებს რამე შეუზღუდოთ. ეს უკვე თვითონ მოსახლეობა უნდა არჩიოს, მათი გადასაწყვეტი იქნება. გვინდა რომ მაქსიმალურად მოსახლეობისათვის კომფორტულად იგრძნონ. თუმცა ალბათ ახალი ხელშეკრულებით იმედია მოითხოვთ უკეთეს პირობებს, ძალიან იოლად რომ ვთქვათ, წყობრიდან გამოსული მანქანები მოძრაობს. წყობრიდან გამოსული მანქანები, რა თქმა უნდა, ჩვენთვის მიუღებელია, იმიტომ რომ ის უკვე მოსახლეობის უსაფრთხოებაზე განსაკუთრებულ მნიშვნელოვან როლს თამაშობს. და თუ კი ვერ დააკმაყოფილებენ სტანდარტებს, აღარ ექნებიან, ასე რომ ვთქვათ, ექსპლუატაციაში. დააკმაყოფილებენ სტანდარტებს, რადგან ბიზნესი ვითარდება, დარწმუნებული ვარ, ყველა ვინც მაგ სფეროში მუშაობს, კარგად და დაგებით ეკითხება ამას, რომ მისი ბიზნესის წინსვლისათვის აუცილებელია უფრო მეტი კომფორტი შეთავაზოს თანამოქალაქეებს. თან მით უმეტეს კონკურენციის რეჟიმში იქნებიან ახალ მუნიციპალურ ავტობუსებთან. კი ბატონო, ძალიან კარგი. და სოციალური პროექტები, ბატონო გიორგი, მრავალშვილიანი ოჯახები და აუტიზმით დაავადებულები ყველაზე ისეთი ალბათ სენსიტიური თემა და საინტერესო მოსახლეობისთვის. 6 ახალი პროგრამა დავამატეთ, თუმცა განსაკუთრებით გამოყოფით, რა თქმა უნდა, აუტიზმის სპექტრით დაავადებულ ბავშვებს, ასევე ბენეფიციარების რაოდენობაც აქ გაზარდეთ. კი, გაიზარდა, 45 ყავდა პირველ ეტაპზე, რომ დავიწყეთ ეს პროგრამა. შემდეგ უკვე მეორე წელს 90 იყო, წელსაც ვფიქრობთ, რომ ალბათ გაიზრდება და ამისათვის ვემზადებით, უკვე იცით თქვენ რომ ბიუჯეტზე ვიწყებთ მუშაობას, თუმცა ბიუჯეტს
ბიუჯეტს რაც შეეხება, ჩვენ გვექნება მოსახლეობასთან ფართო შეხვედრები და მათთან ერთად ვიმუშავებთ ამ საკითხზე. ასევე მნიშვნელოვანია მრავალშვილიანი დედების ბიზნესის ეს არის ძალიან საინტერესო პროექტი. უკვე 5 გამარჯვებული ყავს, ჩვენ მათ მანქანა დანადგარებს ვყიდულობთ, რათა მათ თავიანთი ბიზნესისათვის გამოიყენონ და იყვნენ წარმატებულები და ამ მიმართულებითაც უკვე მომავალ წელს კიდევ უფრო მეტ თანხას ჩავდებთ, რათა მეტმა ადამიანმა ნახოს ეს სიკეთე და ხელი შეუწყოთ მათ განვითარებაში, რადგან მათი განვითარება გამოიწვევს თავისთავად კიდევ ახალი ადამიანების დასაქმებას და ასე შემდეგ. აი განწყობა როგორ იყო ბატონო გიორგი? მესმის რომ თავიდან იყო ერთგვარი უიმედობა. როგორია ახლა გამოხმაურება, ჩართულობა აი ამ პროექტით თუ არიან ძალიან დაინტერესდნენ, კი, დაინტერესდნენ თავისთავად თავიდან რეალურად სანამ არ ნახავს ადამიანი, ისედაც ამ ათეული წლების განმავლობაში ყველა მიჩვეულია, რომ თუ არ ნახავ რეალურად არავის არ ჯეროდა მაგალითად მასშტაბურ გზების მშენებლობას დავიწყებდით ქალაქში. კი, არავის არ ეჯერა ნამდვილად. ძალიან ბევრი წინააღმდეგობები ჰქონდა, თუმცა ჩვენი შეუძელით მინდა მადლობა გადავუხადო ყველა იმ სამსახურის თანამშრომლებს, ვინც აქტიურად იყო ჩართული და მართლა მძიმე ღამეები და დიდი შრომის ფასად უკვე ჩვენ ვიღებთ ისეთ ქალაქს, რომელიც ქუთაისს ეკუთვნის რომ უნდა იყოს. მოსახლეობის ჩართულობა, ეს მინდა განსაკუთრებით ასე რომ თქვა გკითხოთ, იმიტომ რომ ყოველთვის ოპოზიცია ამბობს, რომ თითქმის ერთპიროვნულად წყვეტს ქალაქის მერი და მისი გუნდი. ძალიან ბევრ საკითხს, მათ შორის არც ოპოზიციას, ოპოზიცია ამბობს, რომ ნაკლებად არის ჩართული და მოსახლეობაც ერთგვარად არ არის ისეთი, ასე რომ ვთქვათ, მასშტაბური ჩართულობით, მაგრამ ჩვენი ეთერის საშუალებით გადაიცემა ხშირად, რაც დადიხართ ხოლმე ქალაქის მერის წარმომადგენლები, საკრებულოს დეპუტატებიც მოსახლეობასთან. აი ეგ რა სიტუაცია, ვთქვათ, რამდენად არის, ასე რომ ვთქვათ, თანხვედრა თქვენს გადაწყვეტილებებს და მოსახლეობის ინტერესებს შორის? უფრო მეტად რა სიტყვა? ჩვენი ყველა საარჩევნო დაპირებას და ყველა ჩვენი გადადგმული ნაბიჯი თავისთავად აგებული არის მოსახლეობაზე და მოსახლეობის მოთხოვნებს. მოსახლეობას უნდა და ჭირდებოდა ქალაქს მუნიციპალური ტრანსპორტი ვაკეთებთ. 1995 წლის შემდეგ საუბარი იყო რიონის სანაპიროს განვითარებაზე. ესეც მინდა ვერავინ ვერ შეძლო დღეს თბილისში ამ საკითხთან დაკავშირებით ვიყავი შეხვედრაზე მუნიციპალური ფონდის განვითარების მუნიციპალური ფონდში. ასევე იყვნენ არქიტექტორები, ვინც მუშაობენ ამ პროექტზე. მოგეხსენებათ, რომ 100,000 ლარის ღირებულების არის. უკვე მეორე ფაზა დაასრულეს. ქონდა სამუშაო შეხვედრა, ჩვენ ალბათ უკვე მესამე ფაზაში დავიწყებთ ადგილობრივ მაცხოვრებლებთან შეხვედრას. დიახ, ეს მინდა მითხრათ, მესამე ფაზა რას გულისხმობს? უკვე მოსახლეობასთან შეხვედრებს და მათი პროექტის თავისთავად პროექტი სამ ფაზად არის დაყოფილი. მესამე ფაზა უკვე გულისხმობს, რომ მოსახლეობასთან და მათი ინტერესების გათვალისწინება. მათ რა თქმა უნდა აუცილებლად, იმიტომ რომ განწყობა როგორია ბატონო გიორგი, თუ ჯერ არ ვიცით? რამოდენიმე შეხვედრა მქონდა და არ ჯეროდა, თუმცა როცა უკვე უშუალოდ არქიტექტორები ჩაერთენ და მუშა პროცესში დაინახა მოსახლეობამ, დღეს უკვე ხედავენ თან მოსახლეობა შეეჩვია იმას, რომ რასაც ვამბობთ ვაკეთებთ და აქედან გამომდინარე. რიონის პირა დასახლება ეს არის ნამდვილად საუკუნის პროექტი და იქნება ძალიან გარდამტეხი ქალაქისთვის. თვითონ ადგილობრივი მაცხოვრებლებისათვის ძალიან კარგი იქნება, ისინი უკვე თავიანთი ცხოვრებაში მონახავენ ისეთ საქმეს, რომელიც მათი ოჯახისათვის და მათი ბიზნესისათვის ძალიან როცა ძალიან ბევრი სახლი უკვე პრინციპში აი ამ ზოლზე არის, ასე რომ ვთქვათ, მწყობრიდან გამოსული იგივე მდინარის გამოს და თავისთავად შეკეთდება ეს ორიც. პირველ რიგში პროექტი გეტყვით ითვალისწინებს ბილიკის გაკეთებას, რომელიც იქნება ტურისტებისათვის და ასევე ჩვენი თანამოქალაქეებისათვის, რათა შეძლოს ადამიანმა გაიაროს და ნახოს ეს 19 საუკუნის სახლები უფრო ახლოს და თვითონ რიონის სანაპიროც. ტურისტებისთვის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ლოკაცია ქუთაისში. თუმცა, რადგან ტურისტებთან მივედით, ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ტურიზმი და თქვენ ყოველთვის ამბობთ ხაზგასმით, რომ განსაკუთრებით ეს ერთ-ერთი გზა ქალაქის განვითარებისთვის. სახელმწიფოსათვის კი, და მით უფრო ქალაქისთვის და გუნდი ერთობლივად ცენტრალური ხელისუფლება და თვითმმართველობები მუშაობენ ამ მიმართულებით. პირველ რიგში არ შეიძლება არ შევეხოთ აეროპორტის რეაბილიტაციას. ის უკვე სამჯერ მეტ მგზავრებს მიიღებს და ეს თავისთავად ძალიან მოქმედებს ქალაქში ტურისტის შემოსვლაზე. ჩვენ მუნიციპალური ტრანსპორტი ძალიან მალე გვეყოლება, გითხარით და აუცილებლად დავნიშნავთ უკვე აეროპორტიდან ქალაქში შემომავალი ხაზი გვექნება, რათა ტურისტებს უფრო ადვილად მივცეთ საშუალება ჩვენს ქალაქში მოხვედრის, მაგრამ მეორე და მნიშვნელოვანი არის ის, რომ ტურისტი 2 და 3 დღეზე მეტხანს გავაჩეროთ. აი ეს უნდა გკითხოთ, ახლა აქაც ოპოზიცია ამბობს, რომ გავლითი ტურისტები ყავს, ესე რომ ვთქვათ. პრინციპში წელს იყო ძალიან ბევრი. მე პირადად ძალიან ბევრს ხვდებოდი, მით უფრო როგორც ასე რომ ვთქვათ, გადათხრილი ქუჩების მიუხედავად, ქალაქის ცენტრში იყო ძალიან ბევრი. აი ამისთვის თუ ფიქრობთ, რომ რაიმე ცალკე მიმართულებით იმუშავებს, რომელიმე კონკრეტული ჯგუფი, რომ დიდხანს გაჩერდნენ ქალაქში. ზუსტად რიონის სანაპიროს რეაბილიტაციაც ამას ემსახურება. ჩვენ ასევე
ვფიქრობთ ხიდის გადაყვანას გაპონოვის ქუჩიდან ბოტანიკურ ბაღში და ეს არის ზუსტად ის წრედი, რომელიც შეიკრება ტურისტისათვის და იქნება ძალიან საინტერესო მისთვის, რომ უფრო დიდხანს გაჩერდეს ჩვენს ქალაქში, ასევე გაპონოვის ქუჩის რეაბილიტაციაზე მუშაობთ ამ საკითხზე, რომ საბოლოოდ ესეც ერთ-ერთი დაანონსებული პროექტი თქვენს მიერ. კი ბატონო, ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც უნდა გაკეთდეს და აუცილებლად შევძლებთ რომ გავაკეთოთ მუნიციპალური განვითარების ფონდს ვესაუბრებით ამ საკითხთან მიმართებაში. მოგეხსენებათ თქვენ ქუთაისის ბიუჯეტი, ამიტომ აქედან გამომდინარე აქტიურად უნდა ჩავთვალოთ ყველა მიმართულება, რომ ქალაქი შევცვალოთ და იყოს ერთ-ერთი საინტერესო ჩვენი ქალაქი უკვე თანამედროვე ინფრასტრუქტურით და ასე შემდეგ. კი ბატონო, 2012 წლის 1 ოქტომბრიდან 7 წელი და 2017 წლის 21 ოქტომბრიდან ხო სწორად მახსოვს 2 წელი პრინციპში. მე მის მისახად თქვენ არ გააკეთებთ პოლიტიკურ განცხადებებს, ასე ვთქვათ, ბოლოსკენ მივდივართ, მაგრამ მაინც ერთგვარად თქვენი უფრო მეტად ძირითადად თქვენი მუშაობაც მოკლედ რომ შევაჯამოთ. და გუნდის მუშაობაც, რადგან თქვენც აღნიშნეთ, რომ ეს არის ქართული ოცნება არის გუნდი, ერთი რომელიც გუნდური პრინციპით მუშაობს. რაიმე განსაკუთრებული თუ გახსენდებათ ბატონო გიორგი, თქვენი წინასაარჩევნო თუნდაც აი ვინმე რაიმე გთხოვათ ან თქვენ გაიცით რაიმე დაპირება, რომელიც ახლა შეასრულოთ ან ფიქრობთ რომ უნდა დაასრულოთ და გააკეთოთ? მე ვფიქრობ რომ ჩვენ თავარი მესიჯები რაც ქონდა ამ მიმართულებით, ყველა მიმართულებით აქტიურად მუშაობთ. ერთ-ერთი აუცილებელი არის ქალაქს კონდეს გენერალური განვითარების გეგმა. ამ მიმართულებითაც აქტიურად მუშაობთ. ჩვენ წინ გადადგმულ ნაბიჯებს უკვე საზოგადოებას ვამცნობებთ, როგორ თუ რას ვაკეთებთ. რაც შეეხება თავარი პრობლემა ეს გახლდათ გარევაჭრობასთან ბრძოლა, მუნიციპალური ტრანსპორტი რაც შეეხება გარევაჭრობასთან ბრძოლას, ეს მუდმივი პროცესია და ძალიან აქტიურად არიან ჩვენი თანამშრომლები ჩართული და ეს იყო ძალიან არაპოპულარული თემაც, ესეც უნდა ვთქვათ. მაგრამ ქალაქს ჭირდებოდა ძალიან და ამიტომ მნიშვნელოვანი არის ქალაქს საჭირდება და არც მე არ მეჯერა და მე მახსოვს პირად საუბრებში საუბრიშე თქვენთან რომ ეს იყო რაღაც წარმოუდგენელი და ამისათვის და დღესაც ძალიან ბევრი შრომები, იმიტომ რომ არის წავე წერტილები, სადაც ყოველდღიური მუშაობა ჭირდება, თუმცა ქალაქს ერთ კვირაში შევეჩვიეთ უკვე ჩვენ სხვანაირ ქალაქს ცენტრში, როდესაც უკვე ეს ქალაქს ბევრად ძალიან ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყოველდღიურად უფრო ახალი და მეტი შრომა ჭირდება ქალაქს, რათა ქალაქი განვითარდეს, ჩვენ არ უნდა გავჩერდეთ ერთ ადგილზე, ამისათვის აქტიურად მუშაობს გუნდი, ამისათვის მუშაობს ცენტრალური ხელისუფლება და დარწმუნებული ვარ, უკვე 2021 წელს, როგორც თქვით, ჩვენ ერთ-ერთი უძლიერესი ქალაქი გვექნება თავისი ინფრასტრუქტურით, ქუთაისი თავისი მნიშვნელობით, ამ კულტურულ საგანმანათლებლო მიმართულებაზე აქტიურად მუშაობს ცენტრალური ხელისუფლება და ფონდი ქართლის უნივერსიტეტის საკითხი, რომელიც არავის არ ჯეროდა დღეს და ალბათ ნახეთ თქვენც იქ რა ხდება და როგორი დიდი პროექტი არის, რომელიც ალბათ ქუთაისისათვის თუმცა არის დაგვიანებით და არა ესეთი სახით ახლა აუცილებლად იტყვის ამას ოპოზიციაც. მე გიპასუხებ თქვენ ოპოზიციას. ოპოზიცია ამბობს იმისთვის, რომ ვიღაცას დაუშვათ დაანახოს, რომ არ კეთება, მაგრამ ვერ გაურბივან ამ სიტყვას. რამდენი ხანი გრძელდება მათი ეს სიტყვა, იმიტომ რომ რეალურად კეთდება. ეს პროექტი დაგვიანდა, იმიტომ რომ მიუნხენის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტთან ერთობლივ კავშირში არიან და უკვე მათი მოთხოვნის მიხედვით შეიცვალა იქ პროექტი, როგორც თვითონ უკვე მიუნხენის უნივერსიტეტის თანამშრომლებმა მოითხოვეს იმ მიმართულებით წავიდა და ესეთ მასშტაბურ მშენებლობაზე ერთი წელი დაგვიანება, იმიტომ რომ მიწისქვევით ძალიან ბევრი სამუშაოები ჩატარდა და თავისთავად აქედან გამომდინარე თუმცა თქვენც ახლა მე მესმის რომ არ აკეთებთ მარტო ამ უნივერსიტეტზე გათვლას და ძალიან ბევრი პრიორიტეტი რის შესახებაც ახლა ისაუბრეთ. მარტო უნივერსიტეტი არ იქნება ქალაქისთვის საკმარისი პირადად. ჩვენთვის უნდა შევეხო ძალიან მტკივნეულ თემასაც საპარლამენტო დედაქალაქის ალტერნატივა არის. უნივერსიტეტი არის გრძელვადიანი პროექტი, რომელიც ამ ქალაქისათვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. შეიძლება არა 2020 წელს, როდესაც სწავლა დაიწყება და 22 წელს, მაგრამ 2030 წელს ქუთაისისთვის ეს უნივერსიტეტი და საერთოდ საუნივერსიტეტო ქალაქის სახელი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. სხვა პრიორიტეტებთან ალბათ რაც შეეხება ჩვენ მიმართულებებს, ჩვენ აქტიურად მუშაობთ, ეს ჩანს უკვე და ამას ყველა ხედავს და გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა. ანუ გვაქვს ინფრასტრუქტურული ქალაქის ინფრასტრუქტურა მოწესრიგება, გვაქვს ტურიზმის მიმართულება და გვაქვს სპორტის და კულტურის სახელმწიფო მიმართულებები, სადაც ჩვენი თანაქალაქელები ძალიან წარმატებულები არიან. 2020 წელს ჩვენ გვეგმოთ ყველა სპორტული დარბაზის რეაბილიტაციას, ასევე სამუსიკო სასწავლებლების რეაბილიტაციას. ეს ყველაფერი გვინდა რომ 2020 წელს გავაკეთოთ და აუცილებლად გავაკეთოთ. 2020 წელს გავაკეთოთ და აუცილებლად გავაკეთოთ თქვენ 2021 წელიც ახსენეთ 2021 წლის შემდეგ რა უნდა გავაკეთოთ? 2021 წლის შემდეგ. ირიბ კითხვას გისვამთ ახლა. 2021 წელი თუ ჯერ ადრე ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. რა თქმა უნდა.
ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი. გიორგი ჭიღვარია ქუთაისის მერი გახდათ გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ გამოწვევნეთ დრო. მადლობა თქვენ რომ მოგვიწევთ და ჩვენს გვერდით გახართ. კი ბატონო, კიდევ არაერთხელ გექნებათ საშუალება აი ძალიან დეტალურად მიეწოდოთ თქვენ სამომრჩეველს და ჩვენს მაყურებელს პირველ რიგში მოსახლეობას. იმიტომ რომ ამორჩეველი არის მოსახლეობა და მოსახლეობის ინტერესია მთავარი და არ უნდა გაგვახსენდეს მხოლოდ არჩევნებზე მეთანხმებით ამაზეც. დიდი მადლობა. თქვენ ხედავთ რომ ჩვენ მარტო არჩევნებზე არ გვახსოვს მოსახლეობა. კი ბატონო, არ ვამბობ ამას. არ ვამბობ. მადლობა კიდევ ერთხელ გიორგი ჭიღვარია ქუთაისის მერი გახდათ გადაცემის სტუმარი. სამწუხაროდ კიდევ ერთხელ მიწევ შეგახსენოთ რომ გადაცემის მეორე ბლოკი დღეს ეთერში ვერ გავაქვს. იმერეთის გუბერნატორმა ზვია ჩალამბერიძემ დღეს სტუდიაში მოსვლა ვერ მოახერხა, ასე რომ დაგეგმილი ეთერი ჩაიშალა. და დიდი მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ. მომავალ ოთხშაბათს კვირის მთავარი თემით შევხვდებით ნახვამდის.